ჩემი dream team-ია სათქო. ჩემი სულა დავაკონდეს. ჩემი dream team-ი ყველა ვარიანტში იქნება Tim Duncan-ი. აჰა. ამ გუნდის კაპიტანი იქნება ტიმი. ყველა ვარიანტში იქ იქნება შაკი. აჰა. მე ვახსენე ჩემი საყვარელი მოთამაშე დევიდ რობინსონი, მაგრამ ნუ თუ მე მინდა მოგება, მე დავაყენებ 5 ნომერზე შაკს, რომელიც ხო ყველაზე შეუჩერებელი საერთოდ. ბრავო. აუცილებლად ლარი ბერდი. აუცილებლად ლარი ბერდი იყო ყველაზე ჭკვიანი კალათბურთელი ყველა დროის. არა ყველაზე ათლეტური, არა ყველაზე გამორჩეული რაღაც ილეთებით, ანსროლით, თუმცა სროლაც კარგი ქონდა, ყველაზე ჭკვიანი. მან იცოდა როდის უნდა ესროლა. ეს სამი კაცი აუცილებლად მაიკლი და აუცილებლად ლებრონი. აა, მშვენიერი ხუთეული. კომი დააშავა რა, დააშავა კაცო. ხინ. ბრაიანტო. არა, არა, ბრაიანტო დააშავა. წვრთნელი. წვრთნელი, ნუ გრეგი, როგორ რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გრეგი. იაბა, ჩვენ გითხარი ახლა. რემონები დაწყობილი ახლა 6 იქნება. შემეშინდა იმ ხუთეულის ახლა. მე რაც დავასახელე ძალიან ცუდი ხუთეული არის. მარსის ნაკრებს თუ ათამაშებ, თორე ისე. ანუ მე ერთით შეიძლება დავამატო უბრალოდ, რომ ხუთეულს ვერ ვიტყვი, ესე იმიტომ რომ ვერავის ვერ გამოვარჩევ რა დაშევა მომალთა კობიმ. იგო ჩემბერლენმა, რასელმა, დუაინ ვეიდმა და დანკანს ვერ დავაყენებდი ვერც ერთ შემთხვევაში. ანუ პირდაპირ კრიტიკა ცოტა ისეთი ექსპერტული კრიტიკა მახასიათებს. ჩავეჭიდე ახლა დანკანს, იმიტომ რომ არ არის დანკანი ინდორკი ხუთგზის ჩემპიონია, მაგრამ ნუ მაინც ახლა და გუნდით გახდა ჩემპიონი და არა ინდივიდუალიზმით. მე შემიძლია ხო გემოვნების ამბავი. ეპიზოდი ახლა რა თქმა უნდა ლარი ბერდის გამომეორებელი შეუცვლელი არის. ესე ჯო ჯორდანი, შაკი, ჩემბერლენი, ბერდი, ინდარჩა, კობი, შესრულდა ხუთი თვაყლიანი. ხუთია, კი. ხუთია? ზუსტად ხუთია, კი. ოღონდ რეფერენს აღარ, რეფერენს ადგილს აღარ დარჩა და მოქმედები და ეს არის ნუ აუცი ახლა. ვერ იტყვეს არ შეიძლება ეს ხუთეულების დასახელება უკვე გაკო ლიმიტს გიწესებს იმაზე, ვინც გინდა რომ დაასახა. ხო, არა, ბუნებრივია ის. ანუ ეს არასწორი მიდგომა. 10 10. ხო, მოყვართ ხოლმე აი რაღაც 11 ეულების ფეხბურთში გაკეთება და თქვათ ხუთეულების. ხო, ის ხუთეულებში ზღუდავს, ხო. კი. ძალიან ბევრი კალაბურთელი გრჩება. რა თქმა უნდა. გარეთ ასე თქვა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ვითაცეს უსურვებ მთელი სული და გულით. აი თქვენ დაიცადეთ ცოტა და ნახავთ მართლა როგორ გაახარებს ქართულში. იმეც ესე მგონი, იმიტომ რომ ანუ რაღაც ის დიდი ტიპაჟია, რომ მგონია რომ წარმატებული იქნება. აი, ხო, აი მეუახლოვდება ვარსკვლავებს. იმეც გეთახმებით ნამდვილად.